მას აქ დავდე? მიდი, ჰა, ის არ ვიცი როგორ ჩართულია ბიჭო, მიდი გადაიღე. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი, ასეთია ეს ჩემი უბანი. სამ ფერი უყვარს სამი, შავ, შავი და შავი. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი, ასეთია ეს ჩემი უბანი. სამ ფერი უყვარს სამი, შავი, შავი და შავი. აქ არის ჩემი ბინა, აქ ყოველი დილა დაიწყება როგორც წინა. დილიდან ჩალიჩი, ჩალიჩია რუტინა. რამე თუ შემატყე მე ნუ ეტყვი პოლიციას. ღამის უბანს ხო იცი რო არასოდეს ზინავს. ნუ ატეხე განგაში, ისიც წეხან გაცილა უბანმა ეკიპაჟი. ისევ ბოლში არის გახვეული გივის გარაჟი. ჩემი ძმაკაცებით უბანით მარიაჟი. ზაკა ისევ შარშია თან 1000 თემაში. სპარტაკა კი ისევ გოგოების დევნაში. ლადო ისევ შეიარა ფონი ჭალაში. ჩალიშობ რომ მოვიხიო სხვა ქვეყანაში. ლატო ისევ შტატებშია ამერიკაში. მე კი ისევ დავთვრები და მთვრალი მივალ შინ. ვცდილობ რომ შემეშვა გადავაგდო თამაში. მოკლედ ასეთი ამბები არის უბანში. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი, ასეთია ეს ჩემი უბანი. სამ ფერი უყვარს სამი, შავ, შავი და შავი. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი, ასეთია ეს ჩემი უბანი. სამ ფერი უყვარს სამი, შავ, შავი და შავი. არ იძინებს ცალ თვალს ტოვებს ღიად, ჩემი უბანი თვლემს ბიჭო ბოზებს ზინავთ. წესით უნდა მოგესმინათ, ღამის უბნელი ბიჭები დოზებს მიაქვთ. დილიდანვე ხოცია ღამის უბანი, თუ გთხოვეს არ თქვა ხო არავის უთხარი. ჩვენი ძმა გამოვიდა და თავისუფალია, უბანს უხარია, რადგან უბანია. დაიმსახურია გიბას უბანმა მხარი, ისევ ხიბიშია სკოლის უკანა მხარეს. რამდენი უბნელი ჩემი დილიდან თვალი, რამდენი ბოლი დილიდან მიდიდა თვალი. ჩემმა უბანმა სულ იცის თუ ვინ ვინ არის, უყვარს სიმშვიდე და ცოტა კრიმინალიც. სულ მართალია ჩვენი კვარტალი და უმართავია ჩვენი კვარტალი. გეუბნები ასეთია ეს ჩემი უბანი, დავდივარ და მესმის სადაც გვარი ბაზარი. ნეტა ვისთან არის ეს ამდენი ლამაზმანი? ნეტა ესენი ვისთან არის? ლადო, ესენი ვისთან არიან? ვინ არიან ეს გოგოები? მისები ხართ? გოგოებო, კლიპში გადაღება ხო არ გინდათ? ბიჭო რა მაგარი ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი, ასეთია ეს ჩემი უბანი. სამ ფერი უყვარს სამი, შავ, შავი და შავი. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი, ასეთია ეს ჩემი უბანი. სამ ფერი უყვარს სამი, შავ, შავი და შავი.